გადაცემის პარტნიორია ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტი. საუკეთესო ბანკი მცირე და საშუალო ბიზნესისთვის. ქსელი, რომელიც წვლის წარმოდგენას ბიზნესზე. ვიზა, მცირე და საშუალო ბიზნესის მხარდამჭერი. საქართველოს ბანკი ბიზნესი და ვიზა. Shark Tank საქართველოს გენერალური სპონსორები. პირველი არხი. Sony. და Stanley. წარმოგიდგენთ. კეთი კვარცხავა. პოტენციალის აღმოჩენის და განვითარების გურუ. არბიტრი, ინვესტორი და საუკეთესო მრჩეველი. საერთაშორისო დაღიარებული იურიდიული კომპანია BLC Law Office-ის დამფუძნებელი. შესანიშნავი მოთხილამურე. დაჩი ჭოლაძე. მუდმივად ქმნის ახალს, რაც დიდ მასშტაბებს და ახალ სივრცეებს ხსნის. დააფუძნა გლობალური tech startup-ი Pulsar AI, რომელიც დღეს რამდენიმე ათეულ მილიონ დოლარად არის შეფასებული. უკრავს სხვადასხვა მუსიკალურ ინსტრუმენტზე. სოსო ფხაკაძე, ნამდვილი ლიდერი, იდეის წარმატებულ ბრენდამდე მიყვანის დიდოსტატი, დივერსიფიცირებული ბიზნეს ჯგუფის შემქმნელი და საქართველოს ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტი, ექვსი შვილის მამა. პავლენ გელაძე, თამაშის წესების და დოგმების დამანგრეველი. Amazon's Business Leading-ის გამოცდილებით, ამერიკიდან საქართველოში დაბრუნებულმა, შექმნა კომპანია Reinvent-ი, რომელიც ინოვაციურ პროექტებში ახდენს ინვესტირებას. პატივს სცემს ჯანსაღქვეობას. ილია წულაია, მიზანდასახულობის და სამართლიანობის მაგალითი. ფიქრობს, რომ საკუთარი თავის გაუმჯობესებაზე ყოველდღიურად უნდა იმუშაო. არქი ჯგუფის დამფუძნებელი, უყვარს კალათბურთის თამაში. მენი ბენიში, ცნობილი როგორც სუპერმენი. მულტიპროფილური ინვესტორი, ბენიშ გრუპის დამფუძნებელი. თვლის, რომ ფული მაშინ უნდა აიღო, როდესაც გაძლევენ და არა როდესაც გჭირდება. კიდან გამომდინარე, რომ პროექტი ძალიან კარგია, ძალიან დიდი პოტენციალი აქვს, რომ გლობალურ ბაზარზე ძალიან კარგი შედეგი დადოს. და მთავარია არ ვინერვიულოთ ეს ყველაფერი, შარკებს კარგად მივაწოდოთ, დავანახოთ ამ პროექტის შესაძლებლობა, პოტენციალი და რა თქმა უნდა, შემდეგ უკვე ავამოძრაოთ გაჩერებული სამყარო. Let's move now. მოგესალმებით, ჩარკებო. მოგესალმებით. გამარჯობა. უპირველეს ყოვლისა, დიდება და მშვიდობა ქონოდეს ჩვენ საქართველოს და უკრაინას. წარმოგიდგენთ ჩვენ თავს. მე, ასლან სივაძე, გიორგი შენგელია, ვართ იმ გუნდის წევრები, რომლებმაც თქვით და მიზნად დავისახეთ ძალიან ამბიციური, მაგრამ შეძლებადი საკითხი, რომ აგვემოძრავებინა გაჩერებული სამყარო. გამეთანხმებით, ჩარკებო, რომ ნებისმიერი ადამიანის წარმატება დაკავშირებულია მოძრაობასთან. მოძრაობა და მხოლოდ მოძრაობა არის ქვეყნის ღონისა და ძალის მიმსემი. ალბათ გამეთანხმებით, ეს პროექტი ზუსტად ამაზეა. ამ პროექტის სლოგანი ზუსტად ეს არის, რომ არ გაჩერდე, იმოძრავე. მაშასე, მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი პირველი ქართული კიბერსპორტის სახეობა, ასე ვთქვათ, Let's move now. Move არის ჩვენი გუნდის მიერ შემუშავებული და შექმნილი პირველი ქართული აპლიკაცია, რომელსაც მსოფლიოში ანალოგი არ აქვს. ეს არის კიბერსპორტის ახალი მიმდინარეობა და მისი მთავარი მიზანი არის ძალიან მარტივი. ვიყოთ უფრო აქტიურები, შევქმნათ ჯანსაღი საზოგადოება და მივიღოთ დამატებითი სტაბილური შემოსავალი. აუცილებელია გადმოთვირთოთ აპლიკაცია Let's Move Now თქვენს ტელეფონში და გაიაროთ რეგისტრაცია. ეს მოგცემს საშუალებას გახდეთ ჩვენი გლობალური ერთობის წევრი და თქვენი ადგილმდებარეობის შესაბამისად მიიღოთ მონაწილეობა შეჯიბრში, მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში. Move არის ყველა აქამდე არსებულ კიბერ თუ რეალური სპორტისგან რადიკალურად განსხვავებული. თუ ტრადიციულ სპორტის სახეობებში გამარჯვება მედლის მიღებით გვირგვინდებოდა, ჩვენთან გამარჯვებულები პირდაპირ ფინანსურ სარგებელს მიიღებენ. აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ მონაწილეობის მიღება ნებისმიერი ტიპის ტრანსპორტით შეგიძლიათ.
აქტიური ზონა არის კონკრეტული ადგილი რუკაზე, სადაც განსაზღვრულ დროში მისვლის შემთხვევაში მონაწილეს დაერიცხება გარკვეული რაოდენობის ქულა. თავარია შეტყობინების მოსვლისთანავე დაიწყოთ მოძრაობა და გააქტიურებულ ზონებში უპირატესობა მოიპოვოს სხვა მოთამაშის მიმართ. თამაში სისწრაფეს მოიცავს, თუმცა კანონი დაშვებული სისწრაფეს თუ გადააჭარბებთ, დავალება სამწუხაროდ არ ჩაგეთვლება. თქვენი ქალაქის მიხედვით აპლიკაცია 5 საათში ერთხელ გამოაგზავნის შეტყობინებას აქტიურ ზონასთან დაკავშირებით. მოთამაშეს, რომელიც პირველი შეძლებს ზონის აღებას, დაერისხება ყველაზე მეტი ქულა სატურნირო ცხრილში, იგივე ლიდერბორდში, რაც გულისხმობს იმთვის ბოლოს ყველაზე მაღალ ფინანსურ ანაზღაურებას. ყველა ქალაქს აქვს თავისი ლიდერბორდი იმის მიხედვით, თუ რამდენი მონაწილეა მასში ჩართული. მინდა გითხრათ, რომ იმისთვის, რომ თქვენ მიიღოთ მონაწილეობა შეჯიბრში, თქვენ აუცილებლად უნდა იყოთ სრულწლოვანი. ჩემპიონატში დაწესებული საპრიზო ფონდის გარდა ყველა მონაწილეს აქვს შესაძლებლობა მიიღოს დამატებითი შემოსავალი. რეფერალური სისტემა ითვალისწინებს თქვენთვის მონიჭებული უნიკალური კოდით გარკვეული პროცენტის მიღებას თქვენს მიერ მოყვანილ ყოველ ახალ მოთამაშეზე. ჩვენი მიზანია ავამოძრავოთ არამხოლოდ ჩვენი ქვეყანა, არამედ მთელი მსოფლიო. Get ready. Let's move. ესე იგი, ჩვენ ეს პროექტი დავიწყეთ საქართველოში უკვე ბეტა ვერსია აპლიკაციის გაუშვით და მიზანი ჰქონდა რომ ამ ბეტა ვერსიის გაშვების იყო რომ შეგვემოწმებინა აპლიკაციის კორი, ანუ ძრავი, როგორ მუშაობდა, ასევე ჩვენი გუნდი, პირველ რიგში ჩვენი გუნდი შეგვემოწმებინა რომ რამდენად შესაძლებელი იყო ამ ამბიციური და გიჟური პროექტის განხორციელება და ეს ყველაფერი შევძელით. ანუ პირველი ეტაპი გავიარეთ, ბეტა ვერსია საქართველოში გაუშვით. საქართველოში ჰქონდა სადღაც 6000-მდე გადმომწერი, 1000-მდე მოთამაშე მითამაშა და ზუსტად ესეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი იყო, რომ გვინდოდა შეგვემოწმებინა, ფიდბექები მოგვესმინა თვითონ მომხმარებლებისაგან, ანუ რას დაამატებდნენ, რა ცვლილებას შეიტავდნენ, ემოციური ფონი გვენახარ მოთამაშეების, რომ რამდენად ფსიქოლოგიურად ადამიანზე კარგად მოქმედებდა. ასევე სამუშაო პროცესში შემდეგ უკვე ცვლილებები შევიტანეთ და დავამატეთ ვოლკერსი. მაგალითად, ვოლკერსი არის განსხვავდება სხვადასხვა ჩემპიონატები, თუ არის ავტომობილით, მოტოციკლეტით, სკუტერით ან ტრანსპორტით, ვოლკერსი არის ადამიანებისთვის, ვინც ფეხით დადის და ეჯიბრებიან ერთმანეთს. ანუ რაც უფრო მეტ ნაბიჯს გაივლის, ან რაც უფრო მეტ ზონას აიღებს, იმათ თალკე ჩემპიონატი აქვს. ანუ ვცდილობთ, რომ ჯანსაღი ცხოვრების პროპაგანდა მოვახდინოთ. ამ ყველაფრის ბეტა ვერსია საქართველოში იმისთვისაც გაუშვით, რომ ჩვენ გვინდოდა, რომ როდესაც თქვენთან და ინვესტორებთან შეხვედრა გვექნებოდა, ზუსტად ეს გვესაუბრა, რომ იდეით არ მივსულიყავით, რა იდეა გვაქვს და რამდენად განვახორციელებთ. ჩვენ დიდი ნაწილი უკვე განვახორციელეთ, რომელიც აპლიკაცია ძირითადად ძრავი მუშაობს. ეხლა მუშაობს უკვე განახლებულ ვერსიაზე აპლიკაციის, რომელიც UX-ი და UI, ანუ ვიზუალურად ბევრად უფრო გაუმჯობესებული იქნება, რომელიც მზად იქნება გლობალურ ბაზარზე რომ გავიტანოთ და შემდეგ უკვე რა თქმა უნდა ამომძრავოთ ეს გაჩერებული სამყარო, როგორც ჯანსაღი ცხოვრების პროპაგანდით, ასევე გეიმინგის კუთხითაც. შეიძლება შეკითხვა მოგება. ანუ თქვენ თვითონ მონეტიზაციას როგორ ახდენთ? ანუ თვითონ მონაწილეები იხდიან და შემდეგ ეს არის საპრიზო ფონდი თუ? კი ბატონო, მადლობა. მონეტიზაცია კონკრეტულად ამ ბიზნესის არის რამოდენიმე კუთხე. ერთი არის მოთამაშე, როდესაც ჩემპიონატში იღებს მონაწილეობას, ის არის საწევრო სიხდის და შემდეგ ამ საწევრო ნაწილდება ნაწილი პრიზზე, ნაწილი მოგებაზე. მეორე მონეტიზაცია არის სარეკლამო საკითხი, როდესაც აპლიკაციაში ძალიან დიდი ტრაფიკი. ნაკადი, მომხარებლებმა, მადლობა, მომხარებლების ნაკადი ძალიან მაღალია და საქართველოში ჩვენ რამოდენიმე თვე, ანუ ეს ბეტა ვერსიას რო ტესტავდით, საკმაოდ დიდი ნაკადი გქონდა მომხარებლების, არც ველოდით ისეთი ნაკადი იყო. თან შეიძლება ითქვას, რომ საქართველო ამ კუთხით ჯერჯერობით არ არის მოწინავე ქვეყანა, სადაც კიბერსპორტი ძალიან განვითარებულია, ან ძალიან დიდი მოთხოვნადია. თან საქართველოში აპლიკაციებში და membership-ში ფულის გადახდა ჯერჯერობით არ არის იმ საფეხურზე, რომ რაღაც ფინანსურად ძალიან მომგებიანი იყოს. რიცხვი რა გითხრა თვითონ? არი, $4 ეკვივალენტი ლარში. შემდეგ დავამატეთ 5 საწევრო იყო 4. საწევრო, კი, ჩემპიონატში მონაწილეობა. შემდეგ დავამატეთ. ეს არის 1000 ადამიანმა რომ მიიღო მონაწილეობა. ისეთ როგორ არის ჯამში სხვადასხვა ჩემპიონატები არის და ეს ჯამური. ხო, სულ ყველა უხეშად ჯამურად ქონდა 6000 გადმოწე 5000 პლუს რეგისტრირებული მოთამაშე იყო. ზოგმა ერთხელ ითამაშა, ზოგმა აქტიურად. რეგისტრაციაში ცახდევინებთ? არა, რა თქმა უნდა, რეგისტრაცია უფასოა. მე ირჩევს ადამიანი თავისი მიმართულებას ირჩევს. შემდეგ დავამატეთ უკვე 1000-მა გადაიხადა, ვინც ჩაერთო ბეტა. უხეშად მიახლოებით მასე იყო ციფრი. კი ბატონო.
აი და რომ მოგვიყვეთ აი აპლიკაციაში რა რა ფუნქციონალი აქვს ახლა. გიორგი შენგელია ჩვენი ერთ-ერთი დეველოპერი მთავარი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. სტანდარტული რეგისტრაციის მარტივი ფორმა არის, რა თქმა უნდა, სოციალური ქსელებით ავტორიზაცია. მოხმარებელი გადის ამ პროცესს და შემდგომში დაახლოებით მაქსიმუმ 120 წამის განმავლობაში GPS-ის საშუალებით ხდება უკვე დაკავშირება ქალაქის ზონასთან. ჩაჯდება მოხმარებელი ალგორითმში და მომენტალურად, როდესაც უკვე მზად იქნება GPS-ი, მზად იქნება მომხმარებლის ზონა, ალგორითმში ჩაჯდება, ჩვეულებრივად დაიწყებს თამაში. და შემოთავაზება რა არის თქვენ? რას თავაზობთ? 150,000 ლარი 5%-ში. ეს თანხა, რო გითხრათ ახლა თქვენც ალბათ თქვენ დამეთანხმებით, რომ ეს თანხა მთლიან პროექტს არ ეყოფა, რა თქმა უნდა, გლობალზე გასულის შემთხვევაში იქ სხვა მარკეტინგული ხარჯია და ბევრად დიდი თანხები დაჭირდება ამ პროექტს. გათვლილი გვაქვს, რომ პირველადი ინვესტირების, ანუ ინვესტორის შემდეგ краудფანდინგი უნდა ჩავატაროთ და краудფანდინგის შემდეგ აუცილებლად კიდევ სხვა კომპანიებთანაც ინვესტიციებზე ვისაუბროთ, რომ უფრო დიდი თანხები მოვიზიოთ, მოვიზიტოთ. კარგი, პატარა ფინანსურ ხარეზე რო ვისაუბროთ, რა. ეხლა ნახეთ 2 მილიონი ნახევრად აფასებთ კომპანიას და იძახით, რომ საკმარისი არ არის ეს თანხა. 2 მილიონი ნახევრად ლარგურია, ხო წიანდება, ეს არ არის საკმარისი, რატო აფასებთ 2 ნახევარ? 5000 დოლარად. და ჰორიზონტი რა არის დაახლოებით ინვესტიციის ჰორიზონტი რა? უხეშად აი მოდის დღეს ინვესტორი, პირველი ინვესტორი ვინც იქნება. დღეს ეხლა თქვენაც გააკეთეთ დაფუძნებლობა, ჩადებით 200,000 ლარი. უხეშად, კი ბატონო. ეხა კიდეთ პირველი ინვესტიციები მოიზიდოთ. ხო, აი რას თავაზობთ? აი ესე საინვესტიციო ჰორიზონტი რა იქნება? რა დეტალებში? კი ბატონო, ანუ 50 ფინანსური გეგმა გაკეთებული. კი, ყველაფერი გვაქვს. რა წერია ფინანსურ გეგმაში? თქვა დღეს ჩადებული ინვესტორი, ჩადებული კაპიტალით. მოდი, მაშინ გავიაროთ, აი 150,000 ლარის ინვესტიციებში რა მოხდება? იცით როგორ მომენტია? ამ პროექტს ესე დასამთავრებლად 50,000 დოლარში, რაც ვისაუბრე 150,000 ლარში, რეალურად პროექტი იქნება დამთავრებული, გამზადებული იმისთვის, რომ გლობალ მარკეტზე გავიდეს. ტექნიკურად ყველაფერი იქნება დასრულებული. ეს საქართველოს ბაზარზე ასეცერად, რატო? აი, ხლათ ასეცერად, რატო უყურებთ? ანუ იქ შეიძლება რაღაც თქვათ მონეტიზაციაზე გეფიქრათ ახაც, რომ არა, კი, იცით როგორ არის? რატო გონიათ, რომ უფრო მეც გადაიხდის სხვაგან, თქვათ, თქვენი მომხმარებელი ვიდრე აქ, ანუ აი ეგ არ მესმის. რატო გონი არა, ამის კვლევები არსებობს, რომელი კვლევებიც გვაქვს ჩატარებული და იმასაც გეტყვით, რომ დღეს საქართველოში ნებისმიერი აპლიკაცია, რომელიც არის, ახლა კომპანიების სახელებს არ დავასახელებ, მომხმარებლის ფილოსოფია არ არის დღეს საქართველოში იმ დონეზე, რომ ჩვენ აპლიკაციებში, ანუ membership-ი რასაც ქვია, membership-ში ფულს ვიხდიდეთ. დღეს საქართველოში ესეა. ჩემთვის რეკლამის თამაშობდა, იმიტომ დავინტერესდი ახლა ამ პროექტს. კი, და ძალიან სერიოზული ადამიანი თამაშობდა, ძალიან გამიკვირდა მართალი კითხათ. მე ანუ არ ვიცი თქვენი იყო, არ ვიცი თქვენი იყო თუ რამე სხვა იყო კონკურენტი თქვათ საქართველოში. არა, არის ჯერ. მაგრამ ხო, ანუ თამაშობდა და ძალიან ესეთი მოეწონა. ხო, და ძალიან ეს აღფრთოვანებული იყო და ვიღაც ექსაიტედი. რეკლამა აუდიტორია თუ იქნება რეკლამა იმუშავებს, რა თქმა უნდა. ბოდიშ, დაი რეკლამა, ზუსტად რეკლამაზე მინდა გითხრათ, მარტივი მაგალითი საქართველოში იმ აპლიკაციით, რაც ჩვენს გაუშვით, ანუ სტარტაპ აპლიკაციით, რაც გაუშვით, სადღაც 16 მილიონი კლიკი ჰქონდა აპლიკაციას. 16 მილიონი კლიკი ჩვენ ახევარში საქართველოში ძალიან ბევრ უკვე ჩამოყალიბებული კომპანიისთვის საოცნებოა 16 მილიონი კლიკი. 16 მილიონი კლიკი რო გადავიყვანოთ ციფრებში, საკმაოდ თანხებს ვიღებთ მეორე უკვე როცა დიდ მასშტაბებზე გადი. ორი კითხვა მაქვს და ოფერს გაგიკეთებს თუ ამ კითხვებზე დამაკმაყოფილებელ პასუხს. ეს let's move now. ხო, სახელი. ამ სახელზე რამე უფლებები გააქვთ? თამაშიც უკვე Google Store-ში ამით გვაქვს ატვირთული, Play Store-ში უფრო სწორედ ამ სახელით არის let's move now. აი, ეგ გავიარეთ. ეხა მეორე. თქვენ რამდენი პროცენტი გაქვთ კომპანიაში? ის მდგომარე ეობით, დღეის მდგომარეობით მაქვს 10%, ანუ 100% უფრო სწორად. ჩემ სახელზეა, კი ბატონო. ნაწილი იქნება დეველოპერებზე, ანუ უკვე საბოლოო ეტაპზე როცა. კომიტმენტი რამდენზე გაქვს გაცემის გაკეთება? ნახეთ როგორ არის, სადღაც უხეშად 10% იქნება core team-ზე, ანუ ვინც თავიდან, ანუ ენთუზიაზმით ვინც წამოვედით და ვინც ეს პროექტი ირწმუნა და უხეშად ესე იქნება, რაღაც ნაწილი იქნება დეველოპერებზე, მაგ პროცენტში მიახლოებით და დანარჩენი უკვე საინვესტიციო არის, ანუ როგორც краудფანდინგის, ინვესტორებისთვის და პარტნიორებისთვის. ეხა ცოტა ისეთ ცოტა რთულ ოფერს გაგიკეთებს და უნდა კარგად გაიაზრე. პირველში მადლობა, რომ უკვე ოფერს გვიკეთებთ, ესე იგი მოგეწონათ და მე გთავაზობთ 150,000 ლარს. კი ბატონო.
ხოღონდ ამ ეტაპზე გთავაზობთ ამ 50000 ლარს 25%-ში. ოღონდ მოისმინეთ ბოლომდე. Თუ თქვენი კომპანიის შეფასება 2 წლის მანძილზე 2 წლის მანძილზე იქნება 3 მილიონი დოლარი, ასეთ შემთხვევაში მე თანახმა ვიქნები, რომ ჩემი წილი შემცირდეს იგივე 5%-ამდე, რომელსაც თქვენ ახლა იძახით. აჰა, 25-დან ისევ 5%-ზე ჩამოვიდეს. ისევ 5%-ზე ჩამოვიდეს. თუ შეფასება არ ჩამოვა ამ ნიშნულამდე, ასეთ შემთხვევაში იქნება 25%. სესხი დამწყები ბიზნესებისთვის. ქსელი, რომელთან ერთადაც საყვარელი საქმე გლობალურ სენსაციად იქცევა. ვიზა, ცირე და საშუალო ბიზნესის მხარდამჭერი. საქართველოს ბანკი ბიზნესი და ვიზა. Shark Tank საქართველოს გენერალური სპონსორები. თუ სხვა უკეთესი ოფერი აქვს, კი ბატონო? მოგისმენთ. ესეთი შემოსთავაზება მექნებოდა, მსგავსი იქნება ქეთის შემოსთავაზებას, ოღონ ნუ ქეთისთანაც ერთად თუ ქეთის ექნება ინტერესი, სიამოვნებით შევერთდით. თქვენ დაგვიდა რომ ბევრი იყო, იმიტომ რომ გამოსწირება თქვენსაც ყველას გავითვალისწინებთ და ესეთი შემოსთავაზება, ესე იგი 150000 ლარი არის. თქვენ გვექნება 25%. კი, ოღონ დილუშენ როგორ არის ფაქტურა? აა, შემცირება, გაზავება. ჩვენი წილის შემცირება მოხდება, როცა კომპანიის value შეფასება გახდება 3 მილიონი დოლარი, ან ინვესტიცია მოხდება 3 მილიონი დოლარის value-ით და ჩვენ გვექნება იმის ოფცია, რომ ჩვენი წილი გავზარდოთ მაგ სიტუაციაში, კიდე 150000 ლარი დამატებით, გავზარდოთ ჩვენი წილი. ავიგე, კი ბატონო. მადლობა თქვენს ამ შემოთავაზებისთვის. 25%-ით დაახლოა. არა, ქეთი ხომცირებდა წილს. არა, არა, თანახმა იანვარში ნახევრად თუ გაიყოს, ხო, ქეთის კითხვა. კი, არა, მენისთან ერთად ნამდვილად თანახმა არ, იმიტომ რომ მენის გარდა ყველაფრის გარდა თანხის შემოაქვს ასევე value, იმიტომ რომ ტექ სფეროში არის უკვე თამაშები. ვიცით და ძალიან გვინდა. ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენ ირწმუნეთ ჩვენი და იმდენად კარგი ოფერია, რომ გახდებით მარტივად ბევრი შეზავალის გარეშე. ძალიან კარგი. ძალიან კარგი. წარმატებებს. აბა წარმატებებს გისურვებ. წარმატებებს გისურვებ. ძალიან სასიამოვნოა. წარმატებებს გისურვებ. მოხდებით. აბა თქვენ კარგი პარტნიორები შეიძინეთ. ბატონო, ნამდვილად. მადლობა. კარგი. აუ ძალიან ნერვიულია. აი და ანუ შენ ინერვიულე და ყველაფერი ლაპარაკე, მე ვინერვიულე და ხმა არ მომიდია. შენ უბრალოდ სიტუაციაში ხარ, ანუ იდეკი და ჩემო. ესეც საინტერესო იდეა და პროტოტიპიც უკვე საკმაოდ განვითარებულია. შესაბამისად მოლოდინი გვაქვს დაფინანსების. თუმცა ყველაფერი ხდება და არც მაგაზე დაგვწდება გული თუ
არავიღებ დაფინანსებას, იმიტომ რომ ყველანაირი გამოცდილება მნიშვნელოვანია. გესალმებით. გამარჯობა. გესალმებით. გამარჯობა. მე გახლავარ ილი აღლონტი, პლატფორმა რესტოს თანადაფუძნებელი და წარმოგვიდგენთ ჩემ პარტნიორებს ირაკლი ჩანგსელიანი და ლევან ავალიანი. იქამდე სამ დავიწყებ უშუალოდ ჩვენი პლატფორმის შესახებ საუბარს, მინდა ცოტა ციანი გამოცდილებაზე მოგიყვეთ. კერძოდ წელიწად ნახევრის წინ მე და ირაკლი ერთმანეთთან დამოუკიდებლად დავიწყეთ სარესტორნო ბიზნესი. და სრულიად ახლები ვიყავით ამ სფეროში და შესაბამისად ის ყველა პრობლემა რაც ჩვეულებრივად რესტორნებს და ახალ ბიზნესს ახასიათებს ყველა პრობლემა გადაგვთა თავს. ყველა პრობლემა მეტნაკლებად მოგვარებადი იყო, მაგრამ ყველაზე რთული პრობლემა რომელსაც შევეჯახე და რომელსაც აი რესტოს არსებობამდე სულ ცდილობით რომ მოგეგვარებინა, ეს იყო მომარაგების პრობლემა. რაში მდგომარეობდა ეს? პირველ რიგში იმისთვის რომ რაღაც მომამარაგო რესტორანი, ობიექტები გაფანტულია მთელი ქალაქის მასშტაბით. ზოგი არის სადგურის მოედანზე, ზოგი არის წერეთელზე, ზოგი ვაკეში და შესაბამისად იმისთვის რომ რაღაც პროდუქტი შეიძინო ან რაღაც კალათა შეიძინო, გიწევს დიდი ტრანზაქციული დანახარჯების გაწევა. მეორე პრობლემა ის არის რომ ზოგი წარმოებელს აქვს საბუთი, ზოგი დღეგეს იწვის, ზოგი საერთოდ უსაბუთოდ არის და შენ მერე გიწევს სხვა შესყიდვის აქტი და ასე შემდეგ ამ პროდუქციის შეძენა და შესაბამისად ეს კიდე უფრო დიდი პრობლემაა ახალგაზრდა დამწყებ ბიზნესმენებისთვის, იმიტომ რომ ის ბუღალტერიის ნაწილი კიდე დამატებით წვირთად აწובה ადამიანს და მესამე ეს არის გაზრდილი ფასები. ვინაიდან პირდაპირ დისტრიბუციიდან ყიდვა, ანუ პირველი ხელიდან ყიდვა წარმოუდგენელია მაშინ როცა შენ ორი ნაღები შეიძლება გჭირდებოდეს ან 3 კილო ყველი, შესაბამისად გიწევს მეორე, მესამე, ხშირად მეოთხე ხელიდან შეძენა. ეს არის მაღაზიები თუ ასე შემდეგ, რა პირადი ინდივიდუალური მეწარმეები და ასე შემდეგ, რაც პროდუქტს აძვირებს 20-30%. აქედან გამომდინარე, ჩვენ გადაწყვეტეთ რომ აუცილებლად უნდა შექმნილიყო პლატფორმა რესტო. რესტო არის პლატფორმა, რომელიც ერთმანეთთან აკავშირებს მომწოდებლებსა და სავაჭრო ობიექტებს. სავაჭრო ობიექტებად შეიძლება ჩაითვალონ ნებისმიერი რესტორანი, კაფე ან თუნდაც ნებისმიერი მაღაზია. ესე იგი, მოკლედ რომ ვთქვათ, რესტო არის delivery service-ი სავაჭრო ობიექტებისთვის. რას აკეთებს სავაჭრო ობიექტი? სავაჭრო ობიექტი რეგისტრირება პლატფორმაზე და მისთვის ხელმისაწვდომი ხდება რესტორანის გათავსებული უამრავი პროდუქცია, რომლებიც სხვა ვენდორების მიერ დამატებული. ვენდორები კიდევ გადიან რეგისტრაციას, ანთავსებენ თავიანთ პროდუქტს დამოუკიდებლად ან რესტოს დახმარებით და იწყებენ მათ გაყიდვას. Delivery-საც შეეხება, delivery ხდება მეორე დღეს. შეკვეთის გაფორმებიდან მეორე დღეს პირველ საათამდე სავაჭრო ობიექტი იღებს შეკვეთილ პროდუქტს. ხო, რაც შეეხება ძირითად უპირატესობებს და მონეტიზაციის ამბავს, მთავარი უპირატესობებით დავიწყებ. პირველი ეს არის სიმარტივე. ჩვენ სრული კატალოგი საიტზე გვაქვს განთავსებული და რამოდენიმე კლიკით ავსებთ კალათას და უკვეთავთ, როგორც გვაღნიშნა მეორე დღეს პირველ საათამდე გაქვთ ობიექტზე. შემდეგი უპირატესობა ეს არის საბუთები. ჩვენ ანუ კომპანიის მხოლოდ აქ რესტორანთან ურთიერთობა და ყველა საბუთი იწერება მხოლოდ რესტორსა და ყიდვალ შორის და ავტომატურად იტვირთება RS-ზე და ეს პრობლემაც გვარდება. მესამე უპირატესობა ეს არის ფასის კლება, რადგანაც ჩვენ გავდივართ პირდაპირ პირველ ხელზე, ესე ვთქვა, რა თქმა უნდა აიაფებს პროდუქციას და მეოთხე ეს არის მაგალითად რესტორანმა თქვა და არიცის რაღაც პროდუქტს არსებობს შესახებ, ჩვენთან შეუძლია აღმოაჩინოს ახალი პროდუქცია, რაც რა თქმა უნდა გამოადგება როგორც რესტორანს, ასევე იმ შემომტანს ან წარმოებელს, რომელიც ყიდის ამ პროდუქტს. ხოლო მონეტიზაციის საკითხს რო შევეხოთ, ჩვენ პროცენტს ვიღებთ მომწოდებლისგან. დამოკიდებული არის ისინი თავად ანხორციელებენ მიტანას თუ მიტანის ამბავს ვაგვარებთ ჩვენ, დაახლოებით 5-დან 15%-ამდე მერყავს ეს ყველაფერი. ხოლო სამომავლოდ, როცა საიტის პოპულარიზაცია გაიზრდება, ჩვენ გვექნება სარეკლამო ადგილებიც საიტზე და მომწოდებლებს შეეძლება თავიანთი პროდუქტი დაარეკლამონ და წამოწიონ პირველ გვერდზე, ესე ვთქვა რა. სამომავლოდ კიდევ ვაპირებთ ექსპრესს, ანუ რესტო ექსპრესის დამატებას. ეს გულისხმობს იმას, რომ მაგალითად პატარა საშუალო რესტორნებს პრობლემა აქვს, რომ შეიძლება შეფის გამოუცხელობის გამო ან სხვა რამე პრობლემის გამო დაუმთავრდეთ დღის განმავლობაში პროდუქტი. შესაბამისად ისინი საბითო მოფასად შეძლებენ ექსპრეს დელივერის სარგებლობას, უბრალოდ ამ შემთხვევაში სხვა გადასახადი დაემატება, უფრო ეგეც მინიმალური და რა თქმა უნდა ეს გაცილებით ნაკლები იქნება, ვიდრე მაღაზიდან პირდაპირ შეძლოთ. ჩვენ რას გვთავაზობთ და 320000 ლარის
სანაცვლოდ 20%-იან ცილს. რამდენს ვაჭრობთ ახლა? ჩვენ რაც ჩავერთეთ არის 3 კვირა. შესაბამისად ყავს პარტნიორები, მათ შორის დისტრიბუტორები და ექსკლუზივები თქვენ გაფორმებული რამოდენიმე დიდ მოთამაშესთან და ასევე ყავს რამოდენიმე რესტორანი. ჩვენ ახალი დაწყებული ეს ბიზნესი საიტის კეთებას მოუნდა საკმაოდ დიდი დრო და უკვე ჩაშვებულია პლატფორმა. ანუ მუშა არის. ანუ ჯერ არა გაქვს შემოსავალი? შემოსავალი გვაქვს, უბრალოდ ისეთი არ არის რომ მე ხლა იყოს საუბარი მაქიდან გამომდერე რაღაც valuation-ი გაკეთდეს იქნება. თანხა რამდენი გაქვს ჩადებული? თანხა დაახლოებით ჩვენი ინვესტიცია არის 70000 ლარის. ეს გულისხმობს ჩვენს მიერ დაფარული ოფისის ხარჯებს, ჩვენი მუშაობის ხარჯებს და ასე შემდეგ ასე შემდეგ, რაც გუნდმა გავწეთ ჩვენს გარდა სხვა არავინ არ არის ამ შემთხვევაში სხვა კონტრიბუტორი არ ყოფილა. ფიზიკური რესტორანი და თქვენი ბიზნესი რაც გინდათ გააკეთოთ ერთმანეთთან დაკავშირებული შეიძლება მარტო იქ არის რომ მასაჭირდება რაღაც პროდუქცია რომ რაღაც საჭმელი აწარმოოთ. ზუსტად აქედან დანარჩენ ეხა რასაც თქვენ დღეს პრეზენტაციას აკეთებთ რესტო ფიზიკურ რესტორანთან კავშირში საერთოდ არა. თუ განსხვავებული ბიზნესია რა? არა, გეტყვით. უბრალოდ ვიცი რა თქვენ აპლიკაცია თქვენ ხარ რესტორატორები ხარ თუ აპლიკაციას აკეთებ და დეველოპერები? აპლიკაციას ვაკეთებ რა თქმა უნდა. თქვენ რაღაცა გლობო ვოლტი და ამ კომპანიებს იგელვისია კიდე ამათან როგორ განასხვავებთ საკუთარ თავს მაგდან? ჩვენ ვართ B2B. B2B ვართ ხოლმე. ჩვენ საწყობებს არ ვადუბლირებთ, ჩვენ გვია საწყობების დუბლირების შემცირება, შესაბამისად პირველი საწყობიდან წამოღება და ასევე შიგნით გაწერილი ხარჯების, როგორც არის ტრანზაქციული ხარჯები, ასევე სახელფასო დანამატები, რომელიც ხება პროდუქტი ბევრი საფეხურის გამო ძვირდება, თუნდაც რომ მიდის რაღაც საბუთო მაღაზიანდე. აი ამ მეების ჩამოშორება. ესეც ასე დააკეთებენ რა პრობლემა მოიტანენ თავის ვეარჰაუსში პროდუქტს პირველად მოწოდებისგან დადებენ და დელივერი 10 მილია ვეარჰაუსში როგორც კი მოიტანენ უკვე ხარჯი გაიზარდათ ჩემთან შედარებით ანუ ვეარჰაუს როგორც კი თქვენთვის ურთულესი იქნება ლოგისტიკური ჯაჭვის საწყობა რომ მომხარებელს პირდაპირ მიუტაროს ამ შემთხვევაში რომელიმე კერძო ბიზნეს თქვენმა მომწოდებელმა თავის დროზე და ასე შემდეგ იგივე ხარისხი და ასე შემდეგ ძიმე კონკურენცია აქვს ამ თემაში აბსოლუტურად გვესმის და დელივერი ბიზნესია ისიც გვესმის რომ ბაზარი მზად არ არის ჩვენ პატარა რესტორანში დამფუძნებელი თუ ნახავთ როდესაც დავდივარ დავდიოდი ბაზარზე და სამ ამას ავაწყობთ ჩვენი გვერდით რესტორნების დამფუძნებლები ხვდებოდნენ ბაზარზე. შესაბამისად, უზარმაზარია ეს პრობლემა. ანუ პატარა ბიზნესი რო იყრდა, ძალიან ბევრი რესტორანი დაფეილდა ამ პერიოდის განმავლობაში. ჩემ თვალწინ ზუსტად აი ამის გამო რომ ამ ტრანზაქციულ დაანხარჯებს ვერც კი ითვლიან ხანდახან, როცა იწებენ, იმიტომ რომ ძალიან რთულია განსაზღვრო. არა, მესმის ეს თემა, უბრალოდ. შეიძლება ძალიან კონკურენტულ ბიზნესში შედიხართ, დასარწმუნებელი ყავთ რესტორნები, რომ თქვენთან აუცილებლად საუკეთესო ხარისხს მიიღებენ, ხო? ანუ იმიტომ რომ თქვენ თვითონ ბიზნესი გაქვთ რა სარესტორნო და ალბათ ხვდებით ახან თქვენ აკეთებთ ახლა შეკრებას პროდუქტების, ალბათ ეს ახკმა ახლა თქვენს მიმართ ასე კრიტიკული არ ხართ, მაგრამ სხვები თქვენს მიმართ დარწმუნებული რომ გაცილებით უფრო კრიტიკულები იქნებიან. ამ ეტაპზე, ანუ თქვენი ბიზნესის ასეთ საწყის ეტაპზე, მე ვფიქრობ, რომ 320000 ლარი 20%-ისთვის არის ძალიან დიდი თანხა. მე უფრო კომფორტულად ვიქნებოდი ისეთი ადამიანების მიმართ, ვისაც უფრო მეტი აქვს, ვთქვათ, რიტეილის გამოცდილება, ანუ გაყიდვების გამოცდილება, ვიდრე მოხმარების გამოცდილება ამ კონკრეტულ ბიზნესთან დაკავშირებით. ამიტომ იმ მიზეზით, რომ მე ასეთი ინვესტორი არ ვარ, ანუ მე რიტეილში არ ვარ, იმდენად არ გიცნობთ რომ ამხელა თანხა გავრისკო, მე სამწუხაროდ ვერ გამოყვებით. ხო, სამი კვირის წინ დაიწყეთ ამ ბიზნესის გაკეთება. ჩვენ ეხა გამოცდილება როცა არა გვაქვს მაქსფეროში, დიდი შეიძლება შევაფასოთ, ხო? რამდენი გაყიდეთ, რამდენი გაქვთ ბრუნვა, პროგრესი როგორ არის თვეების მიხედვით და წლების მიხედვით, აა უკეთეს შემთხვევაში, ხო? და ჩვენ ჯერ არაფერი არ აგვაქვს და თან ეს ფერო, როცა ჩვენთან შეხებაში არა, ცოტა რთულია ამ ეტაპზე გადაწყვეტილებას ვიღებ და შესაბამისად მეც ვერ გამოყვებით ამ ბიზნესში. და მე მგონი რაც შექმნით ეს საიტი და ლოგო ძალიან ლამაზია, ძალიან კარგია. გირჩევდით სტრატეგიულ პარტნიორად მიმართოთ ერთ-ერთ თქვენ მომრაგებელს. თუ ყავთ ერთი სტრატეგიული მომრაგებელი, იმათ მიმართოთ, რომ თქვენი ინვესტორი გახდეთ. გამოცდილება გვაქვს ამ სფეროში, ჩვენ ახლა 70-ზე მეტი რესტორანი ვართ და დელივერი კომპანიაში სიამონები ჩავდებით. თანხას ეს ჩვენ გვაინტერესებს, მაგრამ აქ ბოლომდე არ ახარ თქვენ ჩამოყალიბებული რომელი გზით მიდიხართ. მე მაინც იმ კომპანიებს ახლა აღარ ვახსენებ, რომლებიც ოპერირებენ ბაზარზე. კარგად ჩავიხედები მაგათ ბიზნეს მოდელში თქვენ ადგილას, რომ მე ფიქრობ იქ რაღაცა პანდორას ყუთი ვით არის, რომ შეიძლება ისინი თქვენი პირდაპირი კონკურენტები გახდნენ, ხვალ იქნება თუ რაღაც გარკვეული პერიოდის მერე. ზოგადად თემატურად საინტერესოა, მაგრამ ახლა აღარ მიესია რომ გავაგზავნო, მაგრამ მე თავ შევიკავდი რესტორნების აღწევებს.
მადლობა და წარმატებებს გისურვებთ. მე ჯერა ამ საკითხის უბრალოდ ვალიდაცია ბაზრიდან ყველა მარკეტინგზე როგორც კი გექნებათ, ჩემი აზრით აუცილებლად ჩემთვის პირადად საინტერესო გახდება ეს შემოთავაზება. გვაქვს მაგის გამოცდება, როგორ შეიძლება დიდი რაოდენობა ადამიანის აზრი შეცვლა კეტომანიას საკით მაგალითად. ამიტომ ვეცდებით ჩვენ გავაკეთოთ. შემდეგ სეზონში შეიძლება უკვე ეს სეზონში პროექტი არ დაგჭირდება, წილს უფრო პატარას გავცემთ 320,000. დიდი მადლობა. ძალიან დამატებებს გისურვებთ. დამატებებს გისურვებთ. ალბათ. რა თქმა უნდა, ამ პროექტისთვის არ შექმნა ეს იდეა და ჩვენთვის მნიშვნელოვანი თვითონ ეს იდეა, რადგანაც დაჩსაც ფოტო დავეთანხმები იმაში, რომ ჯერ ბაზარი მზად არ არის და მიგუმეთეს როგორც ჩანს დიდი ინვესტორები მზად არ არიან ამ პროექტის აღქმისთვის და გასულ საუკეთესო ბანკი მცირე და საშუალო ბიზნესისთვის. ქსელი, რომელიც ცვლის წარმოდგენას ბიზნესზე. ვიზა, მცირე და საშუალო ბიზნესის მხარდამჭერი. საქართველოს ბანკი ბიზნესი და ვიზა. Shark Tank საქართველოს გენერალური სპონსორები. ოლოდინი მაქვს რა როგორც იქნა მომეცემა საშუალება ჩემი ინოვაციური იდეა წარუდგინო შარქებს და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ დაინტერესდებიან და ვითანამშრომლებთ. გამარჯობა. წარმოგიდგენ საკუთარ თავს თენგიზ თაქთაქიშვილი, ეკონომიკის დოქტორი, ასოცირებული პროფესორი ბიზნესის მიმართულებით. თამაში გეცნობათ ალბათ, მონოპოლია ყოველას გითამაშიათ, ბავშვობაში, ახალგაზრდობაში, კრეატიულ უნარებს ავითარებს, სტრატეგიული გადაწყვეტილების უნარს ჩვევებს. იმ 5 წლის განმავლობაში, რაც აკადემიურ სფეროში მოღვაწეობ, ორი ყველაზე მნიშვნელოვანი საჭიროება აღმოვაჩინე. პირველი ეს არის მუდმივი მცდელობა, რომ პრაქტიკული უნარები გაუუმჯობესოთ სტუდენტებს და მეორე თანამედროვე ტექნოლოგიები დავნერგოთ სწავლების პროცესში, რაც დასავლეთის წამყვან უნივერსიტეტებში დიდი ხანია მოხდა. ამ ორის ნაკლებობა იწვევს იმას, რომ ერთი მხრივ სტუდენტებს, კურსდამთავრებულებს უჭირთ სამუშაოს მოძიება, იმიტომ რომ არ ფლობენ პრაქტიკულ უნარებს და თეორიული ცოდნის პრაქტიკაში გამოყენება უჭირთ და მეორე მხრივ პრობლემაა დამსაქმებლებისთვის, რომლებსაც მუდმივად უწევთ თანამშრომლების ცვლილება იმის გამო, რომ არაკვალიფიციურ კადრებს იღებენ. ამის შესახებ ინფორმაციას ვიღებ როგორც დამსაქმებლების კვლევებიდან პერიოდულად, ასევე მათთან ჩატარებული ფოკუს ჯგუფებიდან. ამ პრობლემების მოგვარება შეიძლებოდა თუ სტუდენტები იმ ყველაფერს რა შემდეგ მუშაობის დროს უნდა გააკეთონ, სწავლის დროსვე გააკეთებდნენ სიმულაციურ გარემოში. იქნება ეს რესურსების შეძენა, ფასწარმოქმნა, სტრატეგიული გადაწყვეტილებების მიღება, მარკეტინგული აქტივობის დაგეგმვა. შესაბამისად, ამ ყველაფრის გავლის შემდეგ სტუდენტები ბევრად უფრო მომზადებული გავიდოდნენ შრომის ბაზარზე, გაიზრდებოდა შანსი, რომ ისინი დასაქმებულები აღმოჩნდებოდნენ და კომპანიებს შეუმცირდებოდათ ის დანახარჯები, რა დანახარჯებიც გააჩნიათ მათ თანამშრომელთა მაღალი დენადობის გამო. მსგავსი მიდგომა დანერგილია ბიზნეს სიმულატორის მიდგომა საზღვარგარეთის ქვეყნებში. მე წინა სემესტრში მქონდა საშუალება ჩვენ უცხოელ პარტნიორებთან ერთად რომ დამენერგა ეს საცდელი ვერსია. ფანტასტიკური შედეგები დაიდო, ძალიან დიდია სტუდენტების ჩართულობა. მოსწონთ, როდესაც სწავლას აღიქვამენ, რომ ეს არის თამაში, ერთიანდებიან გუნდებში, ქმნიან წარმოსახვით კომპანიებს, იღებენ გადაწყვეტილებებს, იძენენ რესურსებს, ქირაობენ თანამშრომლებს და თითოეული რაუნდის შემდეგ ეცნობიან მათ მიერ მიღებული გადაწყვეტილების შედეგებს და მენტორი მათ უხსნის, ნუ დაუშვათ ერთ გუნდთან რატომ ვიდა უფრო ცოტა მომხმარებელი, მეორე გუნდთან რატომ ვიდა უფრო მეტი, რა შეცდომა დაუშვეს და ამ ყველაფერს აანალიზებენ. ანუ სიხალისე აქტივობა, რომელიც სასწავლო პროცესში შეგვიძლია გამოვიყენოთ, რაც პირადი გამოცდილებით ვიცი.
მნიშვნელოვანი ასევე აღინიშნოს, რომ ქართულ ენოვანი ბიზნეს სიმულატორი ამ წუთას, რომელიც გამოიყენებოდა სასწავლო პროცესში, არ გვაქვს. არსებობს ინგლისურ ენოვანი სიმულატორები, თუმცა სამი ნაკლოვანება აქვს. თუ ქართულ ბაზარზე ვაპირებთ, გამოვიყენოთ. პირველი, ეს არ არის ქართულ ენოვანი და სტუდენტების ნაწილი ვერ შეძლებს მასში მონაწილეობის მიღებას. მეორე, ეს არ არის ქართულ ბიზნეს გარემოზე მორგებული და ვერ მოამზადებს ისე კარგად სამუშაოდ სტუდენტებს, როგორც ამას ქართული ბიზნეს სიმულატორი იღებდა, იზამდა და ნუ მესამე არის ძალიან ძვირი. Და ამის დანერგვა რეალურად, ამის კომერციალიზაცია იმ ფასად, რაც უცხოენოვან სიმულატორებს აქვს, ძალიან დიდი პრობლემაა ქართულ ბაზარზე. შესაბამისად, ჩემი იდეა მდგომარეობს იმაში, რომ შეიქმნას ქართულენოვანი ბიზნეს სიმულატორი, რომელიც ყველა ამ პრობლემას გადაჭრის და იქნება კომერციალიზებული საქართველოში. მთავარი სამიზნე სეგმენტი, ეს არის რა თქმა უნდა სტუდენტები, სასწავლო დაწესებულებები, პროფესიული სასწავლებლები, ასევე ძალიან ბევრი კომპანია საზღვარგარეთ იყენებს ამას თანამშრომელთა გადასამზადებლად და გაცილებით უფრო იაფიჭდება ამ გზით თანამშრომელთა გადამზადება, ვიდრე დაუშვათ მათი მომზადება ტრენინგ ცენტრში. ასევე ეს მისაწვდომი იქნება, ვებგვერდი იქნება და მისაწვდომი იქნება ნებისმიერი იმ ადამიანისთვის, დაუშვათ მეგობრებისთვის, რომლებსაც უნდათ რომ ბიზნეს სიმულაციაში შეეჯიბრონ ერთმანეთს და უბრალოდ გაერთონ. ანუ ძალიან ბევრი მიმართულებით შეიძლება იყოს გამოყენებული. ჩემი კონტრიბუცია ამ საქმეში იქნება ის, რომ მე შემიძლია დავწერო кейსი, ლოგიკა სიმულატორის სხვადასხვა სცენარებით, რომელიც ინტეგრირებული იქნება ვებგვერდზე. შემიძლია ამის კომუნიკაცია მოვახდინო უნივერსიტეტებთან, იმიტომ რომ რამდენიმე უნივერსიტეტში ვასწავლი, ძალიან ბევრი კონტაქტები მაქვს და შემიძლია ამისი მიტანა მათთან და პლუს ამას შემიძლია თუ ეს დაინერგება და სადაც დაინერგება, იქაური მენტორები, რომლებმაც მე ამ სიმულატორით თავისი სტუდენტები უნდა მოამზადონ, მე შემიძლია რომ გადავამზადო ესენი. თქვენგან ამ საქმეში პარტნიორობისთვის ჭირდება 35000 ლარი, რომელიც დაიხარჯება სიმულატორის აწყობაზე, მხოლოდ და მხოლოდ, ანუ ვებგვერდის დამზადებაზე და სანაცვლოდ თავაზობთ 30%-იან წირს. მადლობა, ენგიზ, მგონი იდეა ძალიან კარგია, ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან ჭირდება საქართველოსაც, ალბათ ყველა ქვეყანას ჭირდება, რომ სტუდენტები გადაამზადონ და უფრო კარგად მომზადონ ბიზნესისთვის და საქმიანობისთვის. ეს ბიზნესი რო აიწყოს, ჭირდება 35000 ლარი. რაც ვებგვერდის დამზადება ჭირდება. და ბიზნესს ვინ მართავს? ბიზნესის მართვა შემიძლია მე, იქედან გამომდინარე, რომ შემიძლია ამ кейსების დაწერა, შემიძლია მისი მარკეტინგის განხორციელება, როგორც უნივერსიტეტებთან, ასევე დამსაქმებლებთან, პარტნიორებთან და მთლიანობაში გრძელვადიანი სტრატეგიების გაწერა, რაშიც მოვიაზრებ უკვე, რომ ამ სიმულატორის ინგლისურენოვანი ვერსია შეიქმნას, რომელიც გლობალურ ბაზარზეც გავა და უკვე არსებული ინგლისურენოვანი სიმულატორების შედარებით დაბალ ბიუჯეტიანი ვერსია იქნება. ეს კომერციულად მიაწოდებთ უნივერსიტეტებს თუ როგორ იქნება? კი, კომერციული იქნება. ანუ ფასი რა იქნება დაახლოებით და როგორ წარმოგიდგენიათ? ჯერ რა თქმა უნდა გაკეთებული არ არის ესა იდეა, ხო? ეს არის იდეა, კი. ბატონ, და როგორ წარმოგიდგენიათ მომავალში დაუშვათ რა იქნება ამ ლიცენზიის ღირებულება თუ რა შემოსავალზე იქნება ლაპარაკი? თქვენი ხედვა როგორია? ესე იგი, რომ შევადაროთ, ინგლისურენოვანი სიმულატორების ღირებულება იწყება $20-დან და მიდის ზემოთ. მე მინახავს სიმულატორი, რომელიც $40 იწყება. რა ქართულენოვანის ღირებულება იქნება 15-დან 20 ლარამდე უნივერსიტეტებისთვის და ეს გაშლილი იქნება ორი მიმართულებით. პირველი, უნივერსიტეტები ამას ცალკეულ სასწავლო კურსებში დანერგავენ და მეორე, 15-დან 20 ლარი ერთ სტუდენტზე? ერთ სტუდენტზე, კი. მეორე, თითქმის სტუდენტზე თვეში, წელიწადში, სემესტრში. სემესტრში. და მეორე ის არის, რომ უნივერსიტეტების 90%-ს აქვს პროფესიული პრაქტიკის კომპონენტი და ზოგადად მითუმეტეს პანდემიის პერიოდში ძალიან გართულდა, რომ ეს ადამიანები, სტუდენტები გაუშვათ და ადგილზე გაიარონ პრაქტიკა. ამასთან ერთად სტუდენტები უნივერსიტეტები მინიმუმ 100 ლარს და მეც იხდიან ერთ სტუდენტზე, რომ იმათ კომპანიებში გაიარონ პრაქტიკა. და თუ დაუშვათ, შევთავაზებთ სიმულატორს, სადაც დაუშვათ 15-დან 20 ლარამდე იქნება ამ ერთი სტუდენტის ღირებულება, ბევრად უფრო ნაკლებ დანახარჯია. ანუ როგორც ხვდები, თავიდანვე გადაწყვეტილი არის, რომ ეს პლატფორმა საქართველოში იკეტება, თუ მოძიებული გაქვს თქვათ სხვა ბაზრები, რომლებსაც ასევე არა აქვთ მათ მშობლიურ ენაზე ესეთი გადაწყვეტილება?
ვიწყებთ ქართული ბაზრით, იმიტომ რომ ჩემი იდეა ეს არის კონცეფცია, რომ ამ სფეროში ვსაქმიანობ და აქ მინდა რომ რაღაც გავაკეთო. ბაზრის მოცულობაც რო გითხრა, აი. კი ბატონო, ესე იგი, ასე მაქვს გათვლილი, ანუ 20,000 სტუდენტია დაახლოებით, რომელიც სწავლობს ბიზნესის მიმართულებით. ეს ტოტალურად საქართველოს. კი, ჩვენთან ამათ გარდა ბიზნესში დასაქმებულები, ხა ჯამში 700,000 კაცზე მეტია კერძო სექტორში დასაქმებული და მათგან გარკვეული ნაწილი სავარაუდოდ იქნება მომხმარებელი მარტივად, რომ ვთქვათ, ეს სიმულატორი რიტეილზე თუ აეწყობა, კერძო სექტორში დასაქმებულთა 28-29% რიტეილში მუშაობს და ეს იქნება უკვე პლუს ამას უნივერსიტეტების გარეთ, რაც შეიძლება დაემატოს. ამას გარდა არიან პროფსასწავლებლები და არიან თვითონ ტრენინგ ცენტრები, რომლებსაც შეუძლიათ, რომ თავიანთ მიერ შეთავაზებულ ტრენინგებში გამოიყენონ ეს კურსი და ეს მათთვის კონკურენტული უპირატესობა. რომელ უნივერსიტეტში ასწავლეთ? მე ვასწავლე 4 უნივერსიტეტში, ძირითადად არის სეუ, სადაც მენეჯმენტის პროგრამის ხელმძღვანელი ვარ, კავკასიის უნივერსიტეტის ბიზნესის სკოლაში ვარ ასევე ასოცირებული პროფესორი, შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტი და ივან ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი. ხოთ რა საქართველოს ბაზარში ჭირდება რაღაცა სხვა სახის ბიზნეს кейსები. მე ამაში კატეგორიულად ვერ დაგეთახმებით, იმიტომ რომ ბიზნეს кейსი და ბიზნესის ასე ვთქვათ ეთიკა, წარმოების წესები, ფინანსებთან მოპყრობა, ინოვაციებთან მოპყრობა ჩემი აზრით ძალიან უნივერსალურია. და საქართველოს ბაზარი არ არის ისეთი უნიკალური, რომ ამისთვის ცალკე პროდუქტი ბიზნესში უნდა შეიქმნას. ეს ერთი. და მეორე, მე არ ვთვლი რომ ამ ეტაპზე თქვენი პროექტი მზად არის, ვთქვათ, გარე რესურსების ასაწევად და ამიტომ მე სამწუხაროდ ამ საკითხში ჩემ არგუმენტებს ვუსვამ. ვერ ვიქნები, ასე ვთქვათ, ინვესტორი. ანუ როგორც ახლა თქვენგან მე არამარტო თანხას ვითხოვ, არამედ პარტნიორობას და თქვენ კონტრიბუციას. ამიტომ მე მგონი ძალიან კარგი იდეა, ძალიან კარგია თქვენ მაქსფეროში ჩართული ხართ და ამ იდეით მოხვედით აქ და მე პირადად ჩემთვის ძალიან პატარა ბიზნესი ჩანს და მე ვერ გამოვკვირი ამ ეტაპზე. ერთუბო ჩევას მოგცე, მეც დაინტერესებული არ ვარ. ჩემთვის უფრო ისეთი პროდუქტებია საინტერესო, რომელიც პირიქით შეგვიძლია აქედან შევქმნათ და შევთავაზოთ სოფლიოს, ვიდრე ის თუ რასაც გვთავაზობთ სოფლიო და ჩვენ უბრალოდ ბაზარზე გვაქვს ასათვისებელი. რჩევას რასაც მოგწემდი, ვინაიდან ასწავლი ბევრ სტუდენტს, დარწმუნებული ვარ გარშემო ისეთ სტუდენტებით გეყოლება, ვინც რაღაც უფრო მარტივ დონეზე იცის პროგრამირება, ესეთი ერთი ან ორი ადამიანი რო შეიამხანაგო ამ წამოწყებაში, როგორც კი ამის სატესტო პროდუქტს დადებ, პირველ რიგში შენივე კურსზე ჯგუფში ჩაატარო, ნახო შედეგები როგორი ექნება და შემდეგ უკვე იფიქრო თუ კი გჭირდება რაღაცა უფრო რთული ტექნოლოგიის შექმნა, თანხის მოძიება, იმიტომ რომ პროდუქტი, რომელსაც გატესტავ და დადებ ბაზარზე და აჩვენებ რომ მუშაობს, არის ის, რითიც მე შეგიძლია უფრო მარტივად მიხვიდე ნებისმიერ ინვესტორთან და დარწმუნებული ვარ, რომ ამ ეტაპის გავლის მე, რომელიც არც ძალიან დიდ დროს არ მოითხოვს და არც ძალიან დიდ რესურს, შენ შეძლებ რომ 35,000 ლარად, არა 30% დათმო, არამედ ბევრად მეტი თანხა მოიძიო, ბევრად პატარა წილის სანაცვლოდ. ამიტომ მე დღეს არ ვარ დაინტერესებული, მაგრამ რჩევის სახით შემიძლია ეს გაგიზიარო და წარმოტევ. აბა, მაგრამ მე მაქვს ათქმელი. აუ, ხო. დაკო. იქნებ ოფიდას. აი, ხა. ისე უნდა და თქვენი წასვლა რომ მე სხვა დაერი მოსაზრება მქონდა და შევიცვალე ახლა აზრი. თქვენი მოთხოვნა არის 35,000-ად 30%, ხო? კი. მე ესე გავაკეთებდი, თუ ჩემ წინადადებას მოგცემთ, ესე იგი 35,000 დავაფინანსებთ. 50% სანაცვლოდ, ოღონდ გაკონტროლდება ყველაფერი, რა თქმა უნდა, და წავიდეს ხარჯებში ამ პროექტის შექმნაში, იმიტომ რომ ჩემი мотиваცია ერთადერთი ამ შემთხვევაში არის ის, რომ ეს თემა გაკეთდეს და უნივერსიტეტებში დაინერგოს. რო შევაჯამო 35,000 ხარჯება და რეალურად მხოლოდ ამ ვებგვერდის შექმნაში ხარჯება, ანუ ხარჯებში მიდის ჩვეულებრივად, დანარჩენი სუფთა ჩემი კონტრიბუცია და ამაში არაფერს არ ვიღებ.
და 50%, ხო? 50% ოღონდ ეხა ფინანსურად თუ არ გავაკეთოთ თქვენ არ დაგაშინოთ ამ თემამ, შეგვიძლია ფინანსური სარგებლიანობა 30%-ზე დავტოთ, ანუ მოგებისგან მე 30%-ს მივიღებ, უბრალოდ 50% იმ კუთხით, რომ ასე ვთქვათ, ეს კონტროლის მექანიზმი მქონდეს ამ თემას და ფინანსურად 70% მოგება თქვენი. კი ბატონო, თანახმავარ, ჩემთვის თქვენთან თანამშრომლობა ძალიან მნიშვნელოვანია. კი ბატონო, ძალიან კარგი გილოცავთ. მოკლედ ძალიან გახარებული ვარ. ну арачеულებრივი რაღაც მოხდა თან ბოლოს რაც ძალიან მოულოდნელი იყო იმიტომ რომ უკვე შეგუებული ვიყავი რომ რაღაც არ გამოდიოდა და აუ ძალიან დიდი მადლობა ძალიან კარგი პროექტის დასაწყისია ძალიან საინტერესო რაღაცა შეიქმნება პირველ სეზონში სოსომ დააფინანსა საპონერია საპანერია აწარმოებს 2017 წლიდან საპნებს, სხეულის კარაქებს და სარელაქსაციო სპა საშუალებებს. ბევრი საპონი გაგეკიდოს უკვე ჩვენთან წარმოთებებს. სოსო, 10% მომყიდი? 10% მომყიდი. თუ თანახმა. 10% მე შენგან ვიყიდი, ოღონდ 80000 შევიდე შენ. ესე იგი 80000 გვექნება კაპიტალი. ბაზარია გავა. სა? ნახოთ რა ეტაპზეა ახლა მათი ერთობლივი ბიზნესი. პირველ რიგში Shark Tank-მა შემძინა ორი არაჩვეულებრივი პარტნიორი, რომლებიც მუდმივად მიზიარებენ დაუნანებლად თავიანთ რჩევებს და გამოცდილებას და რაც თავარია, ჩვენთვის ნებისმიერ დროს არის ხელმისაწვდომი მათი პროფესიონალების ძალიან დიდი გუნდი. გამარჯვების დღიდან ჩართულია აქტიურად პირველი არხი კომპანიის მარკეტინგში, ისევე როგორც საქართველოს ბანკი, რომელმაც გადაიღო არაჩვეულებრივი ვიდეო რგოლი. ჩვენი ბრენდის ღირებულებებისა და მზადების ძალიან ძალიან საინტერესო პროცესის შესახებ. საპონერი ერთ-ერთი პროექტია, რომელიც მე Shark Tank-ის პირველ სეზონში დავფინანსე. ანი შემართებით და ჩვენი ერთობლივი პარტნიორობით, მეგობრობით და თანამშრომლობით დარწმუნებული ვარ, საკმაოდ წარმატებულ პროექტს ჩაუყრით საფუძველს და რაც თავარია, ძალიან ბევრ მოყვარებელს გავიჩენ და ისინი ადგილები გახდებიან ამ ბრენდის. საპონერი იყო ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი პროდუქტი, ყველაზე საინტერესო პროდუქტი. ძალიან ბევრი ახალი პროდუქტი დაემატა, შეფუთვა სულ სხვა, ლოგო შეიქმნა და ბევრი რამე გამითადა ამ ცოტა რამოდენიმე თვეში. და მე მგონი ძალიან წარმატებული ბიზნესიც იქნება. უკვე მზად გვაქვს საწარმო, სადაც ვაწარმოებთ ჩვენს პროდუქციას საპონერიას ბრენდ მაღაზია დიმიტრი არაყიშვილის 8-ში, სადაც მომხმარებელს შეიძლება ნახოს, როგორ მზადდება ჩვენი პროდუქტები და ადგილზეც დატესტონ ისინი. წარმატებები საპონერიას. რაც არ უნდა მოხდეს, ძალიან საინტერესო ემოციები ჩადივარ, იმიტომ რომ საინტერესო ხალხია და უბრალოდ რო ვილაპარაკოთ მაინც ეგეც კარგი იქნება რა. გამარჯობათ. გამარჯობა. პირველ რიგში დიდი მადლობა რომ გავხვდავარ. ჩვენთვის ეს ძალიან ბევრს ნიშნავს. მე ნიკა ვარ და რაც ჩემს შესახებ შეიძლება ითქვას არის ის, რომ მანქანები მიყვარს ძალიან. მაგრამ მე ვიყვარს მანქანების ფორმები და მართვა რა, მაგრამ კეთება მეზიზღება რა. საერთოდ ვის უყვარს მანქანების კეთება? თითქმის არავის. უნდა წახვიდე და იპოვო კარგი ხელოსანი, ან წახვიდე სერვის ცენტრში და იქ გააკეთო. ორივე შემთხვევაში მინიმუმ საათი, საათნახევარი უნდა ელოდე. ამის შემდეგ ელაპარაკები ხელოსანს და საერთოდ არაფერი გესმის, რაც გეუბნება. თუ გაგიმართლა და ნაწილი არ გჭირდება, ან ადგილზე აქვთ 3-4 საათი დაელოდები და წამოიყვან მანქანას. თუ არ გაგიმართლა, ნაწილი ცალკე უნდა მიიტანო, მე ის არ წავა უნდა გამოცვალო და ასე შემდეგ. საბოლოო ჯამში დღის ბოლოს დაბრუნდების სახლში ნერვებმოშლილი, თელი დღე დაკარგული გექნება და გესმინება, რომ დღე გალიე იმაში, რაც საერთოდ არ მინდოდა, რომ შეცხოვრებაში მოხდარიო. ა
ამ ყველაფერს შეესაბამება მარტო ერთი სიტყვა. ეს არის მარაზმი. ანუ არ შეიძლება რომ სამყაროში სადაც როცა დედამიწის მეორე ბოლოში რაღაც ნივთი მოგვეწონება, სამი კლიკით სახთან შეგვიძლია ეს ნივთი გავიჩინოთ, მანქანის კეთება ასეთი მტკივნეული იყოს. სწორედ ამ მან მომიშალა ნერვები 2018-ში და მინდოდა რომ ეს შემეცვალა რა. ავტოსერვისის სფეროში მუშაობდი 4 წელი და ამის გამო ვიცოდი მთავარი პრობლემა რა იყო. მთავარი პრობლემა იყო ის, რომ მანქანის კეთების პროცესი იყო მოძველებული. 1918 წელს პირველი ავტოსერვისი რო შეიქმნა, იმის მერე ეს პროცესი არ შეცვლილა, მარტო განვითარდა. ამიტომ დაუვიწყე მთლიანად როგორ კეთდებოდა ავტოსერვისი და მოვიგონე თავიდან როგორი იქნებოდა კარგი ავტოსერვისი 21 საუკუნეში და მივიღე ქარი. კარუ არის მსოფლიოში პირველი ავტოასისტენტის გამოსაძახებელი პლატფორმა, რომელიც საშუალებას გაძლევთ, რომ გამოიძახოთ ავტოასისტენტი ადამიანი, რომელიც ძალიან კარგად ერკვევა ავტომობილებში, გაატანოთ მანქანა გასაკეთებლად, შეაკეთებინოთ და დაიბრუნოთ შეკეთებული. ეხლა ნება მიბოძეთ, გიჩვენოთ, თუ როგორ მუშაობს ეს. ძალიან მაგარი პროდუქტი გავაკეთეთ. ეს არის, ანუ ეკრანზე ხედავთ ჩემ ტელეფონს. გამოსაყენებლად შედიხართ საიტზე Caruji. რო გაჩვენოთ როგორ მუშაობს დამეხმარება Betkili. Betkili არის ავტოასისტენტი, რომელიც მუშაობს Caru's პლატფორმაზე და ჩემი აზრით ერთ-ერთი საუკეთესოა, ჩემი პირადი რეკომენდაცია Betkili's. უთითებ რა, რისი გაკეთება მინდა მანქანაზე, მაგალითად ხმის, ჩემ მანქანას ჰქონდა რაღაც ხმის პრობლემა რა. და ვაფორმებ შეკვეთას ერთი კლიკით. Всё, შეკვეთა გავაფორმე. ახლა მენეჯერი მიაბამს ჩემ შეკვეთას Betkili's და Betkili დაინიშნება ჩემს ავტოასისტენტად. Betkili მოვა და წაიყვანს ავტომობილს დათქმულ დროს. მანქანის წაყვანისას დაასურათებს ავტომობილს და ამიტვირთავს ფოტოებს შეკვეთის ფანჯარაში. ეს იმისთვის არის საჭირო, რომ ორივე ვიცოდეთ, თუ რა მდგომარეობაში გადაიბარა მანქანა და თან რაიმე შემთხვევა თუ მოხდა, დაზღვევას დაჭირდება ეს ფოტოები, რომ ნახოს მანქანაზე ზუსტად რა დაშავდა. იმიტომ რომ მანქანა დაზღვეულია სანამ ავტოასისტენტის 500-ვიანი ბიჭია, ხო, იქ ესე. Betkili ძალიან მაგარია. აი ეს არის ფოტოები, რომელიც აქ შემენახება და ყოველთვის შემეძლება რომ ნახო. აა, შიგნითაც და გარეთაც გადაიღებს, ხო და? კი ბატონო, ყოველთვის და დააზიანოს Betkili-მა მანქანა. ეგეც და გარბენს უღებს კიდე ფოტოს, რომ რამდენი გაიარა რო ზუსტად იცოდეს მომხმარებელმა. რამდენი ხარი მიყავს? 3 თვე ხო არ მიყავს? არა, 3 თვე არ მიყავს, მაგრამ შეიძლება ზოგს მაინც შეიძლება. მაქსიმუმ რამდენი ხანია დაყვანისვადა? ამში თუ ღებვა არის შეიძლება 2-3 კვირაც იყოს. დავიკი. თუ მანქანის აი ჩამოყვანილი მანქანის აღდგენა თუ არა. მას შემდეგ რაც Betkili მიიყვანს მანქანას ხელოსანთან, შეამოწმებს და ამიტვირთავს დინამიურ ინვოისს, თუ რა ჭირს მანქანას და რა დაჯდება შეკეთება. დინამიურ ინვოისი იმიტომ ვარქმევ ამას მე, რომ ამიტვირთე? დინამიური ინვოისი იმიტომ დავარქვით, რომ აქედან შენ შეგიძლია აირჩიო, რომლის გაკეთება გინდა და რომლის არა და მაგის მიხედვით გადაიხადო თანხა. გადაურიცხავ Betkili's ფულს, Betkili დაიწყებს მანქანის კეთებას. როდესაც Betkili შეაკეთებს ავტომობილს, დამიბრუნებს უკვე მანქანას და დაბრუნებისას ასევე დაასურათებს ავტომობილს, რომ ამდგომარეობაში ჩამაბარა, რომ ნახო და ჩამაბარებს ავტომობილს. ჩამაბარე? ეგარ. მას შემდეგ, რაც ჩავიბარებ ავტომობილს, მე შემიძლია თუ რაიმე არ მომწონს, გავასაჩირო შეკვეთა და ვთქვა, რომ Caru მოდი ახლა მიშველა, იმიტომ რომ აქ რაღაც პრობლემაა. ან თუ მომწონს, შევაფასო Betkili და სურვილისამებრ დაუწერო შეფასება. კომენტარი. ეს Betkili-ს შეუქმნის ასევე რეიტინგს ჩვენ პლატფორმაზე და ამით ჩავიბარებ ავტომობილს. აი ეს არის როგორც მუშაობს Caru. ტელემ დღემდე მივახციეთ იმას, რომ თვეში დაახლოებით 1000 მანქანას ვაკეთებ და 80-ზე მეტი ავტოასისტენტია ჩვენ საიტზე დარეგისტრირებული. ხოლო 1800-ზე მეტი რეკომენდაციის საფუძველზე Facebook-ზე შეფასება გვაქვს 4.95-დან, რაც ფენომენალური შედეგი არის ავტოსერვისისთვის. და ეს ყველაზე მაგარი კიდე არ არის.
ყველაზე მაგარი არის ჩვენი ახალი პროდუქტი, რომელიც საერთოდ მენეჯერის ჩარევის გარეშე საშუალებას იძლევა, რომ ამ ბიზნესმა იმუშაოს. და ეს საშუალებას გვაძლევს, რომ ერთდროულად 10,000-ზე მეტი შეკვეთაც კი გავატაროთ რა. ეს კი ავტოსერვისისთვის გლობალიზაციის აქამდე არნახულ საშუალებას იძლევა რა. იმიტომ რომ ახალ ბაზარზე შესვლა არც შენობის აშენება არ ჭირდება, არაფერი არ ჭირდება, შემიძლია მარტივად შევიდე ახალ ბაზარზე და დავიწყო მუშაობა. სწორედ ამ გლობალიზაციისთვის გვჭირდება ახლა ჩვენ უკვე ინვესტიცია, რომლის რაუნდის გახსნა და დაწყებას ვაპირებთ დღეს და ამისთვის თქვენგან ვითხო 750,000 ლარს, ამისთვის მზად ვართ დავთმოთ 5% და ამ თანხას მთლიანად გამოვიყენებთ ქარუს ახალ ბაზარზე, კერძოდ კი ნიუ-იორკში გასაშვებად და იდეის ვალიდაციისთვის. მოკლედ, რა ჩვენ გავაკეთეთ, არ არის უბრალოდ რაღაცა სერვისი და არ არის რაღაცა პატარა ამბავი, რომ რაღაც ვალეტ მომსახურება გავაკეთეთ რაღაცისთვის. ჩვენ დავიწყეთ ახალი ერა ავტოსერვისში, რომლის საშუალებითაც, აი ეს ყველაფერი, რაც მანქანის კეთებასთან არის დაკავშირებული, მოვაქციეთ თქვენ ჯიბეში. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და მზად ვარ ნებისმიერი კითხვისთვის. მადლობა ნიკა და ბეთქი. ერთი რა მითხარით რა, 2021-ში რამდენი ქონდა გაყიდული? 2021-ში უშუალო ჩვენ შემოსავალი აქვე მინდა აღვნიშნო არის საკომისიოებიდან, შეკვეთებიდან რა, როგორც საჭიროს მიტანის ბიზნესი მუშაობს, ისე ზუსტად 2021 წელს მოკლედ დღემდე გვაქვს შემოსავალი დაახლოებით 1,300,000 ლარამდე. არა, 2021-ში რა, 2021 წელს იყო დაახლოებით 350,000, თუ სწორად მახსოვს 350,000 შემოსავალი. ეს არის შემოსავალი, ეს არის ქარუს უშუალოდ კომპანიის საკომისიო. ჩვენ ვართ პლატფორმა, რაც ნიშნავს, რომ ფული ჩვენთან საერთოდ არ ხდება. მომხმარებლებსა და ავტოასისტენტებს შორის ხდება ანგარიშწორება და ავტოასისტენტები გვიხდიან ჩვენ თანხას. ეს თანხაა ის, რაც ჩვენ მივიღეთ. თვეთქილი ინდმეწარმეა? ცირე მეწარმეა. შენ ვიღებ შემოსავალს, საშემოსავლო გადასახადს ხდით, ხო? ეს პროცესი როგორ ახლა შენი ანაზღაურება როგორ არის? ხა შეიძლება ციფრის არ მიკითხები, მაინდამ მაინც რა თქმა უნდა. ამდენი ხანია. საშუალოდ კარგი მუშაობით. თუ შემოსავალი ალბათ ხო? 3000 ლარი დაახლოებით. 2021 წელს თუ გახსოვს. ხო, აი მოგება, როგორც შენ ამას თვლი რა არის მოგება, ხო? რამდენი დარჩა? მოგება არ დამჩენია, მთელი ფული ჩავდე პროდუქტის განვითარებაში. ორი შეკითხვა გაქვს. კი ბატონო. თქვენ ახლა რა პროდუქტს ტიც გააქვთ ამ წუთში? და მუშაობს 2-3 წელია, ხო? ავით გინდათ ნიუ-იორკში შეხვიდა ეს? 4 წელი დაიწყო. ახალი პროდუქტი გავაკეთე. აი რა არის ახალი პროდუქტი, არ გიწვია? და მოდი ჩავბოლოდები თქვი და აი მოდი გადავიდეთ მაქსად. ის თუ არ აღიხსენი. დღეს თქვენ კომპანიას რა ფასად აფასებიცი? 15 მილიონი. რა ფასად აფასებიცი? დაახლოებით 15 მილიონი ლარად. რავდეთ? 15 მილიონი ლარად. ხო, მე 15 მილიონი. 15 გავა. ხო და ეხა შე წარმოიდგინე, კომპანია მოგებაზე არ არის. რაღაცა უნიკალური იდეა უნდა გქონდეს, რომ ჩვენ დავირწმუნოთ ეს იდეა. და ამ ფასად შევაფასოთ ქართული კომპანია. აჰა, გასაგებია. მე ამას უყურებ როგორც სტარტაპს, რომელიც უნდა გაიზარდოს სწრაფად, რამაც შეიძლება 7-8 წელი საერთოდ არ დაწეროს მოგება, მაგრამ კონდეს მაღალი ტრექშენი, სწრაფი ზრდა კონდეს და გარდამტეხი პროდუქტი გახდეს რაღაც ინდუსტრიაში. ფიქრობ, რომ ქარუს ამის საშუალება აქვს. ამიტომ მე არ ვიძახი, რომ თქვენ თანხას აიღებთ დივიდენდების სახით. თქვენ თანხას აიღებთ სტარტაპი, რომ გაიყიდება იქედან. ერთი წამით არავის დაუპირდები, რომ დივიდენდის სახით ამ თანხას გაიტანს უკან. მე ვპირდები, რომ მისი წილი დროთა განმავლობაში ღირებულებაში გაიზრდება. იმისაც რომ ჩვენ თქვენ ბიზნეს ისე შევხედოთ, რომ არ შევხედოთ დივიდენდებს და შევხედოთ ტრექშენს და ვთქვა იმ როდის გაიზრდებით და სად მივა და როგორ გავყიდით წილს, იმას რომ შევხედოთ, ამიტომ უნდა ვიცოდეთ ამ R&D-ში რა მოიაზრება, ხო? თორე ამ წუთას თქვენ გაქვთ გადასარევი ბიზნესი, ძალიან კარგი იდეა, ცოტა ალბათ მონეტიზაცია ნაკლები ვიდრე წესით უნდა გქონდეთ, მე მეც მოველოდი მართალი გითხრათ, იმიტომ რომ თქვენ შესახებ ალბათ ყველა მიცით აქ უცხოთ. მე ვიცი ჩემი unit economy-ი როგორ მუშაობს რა. საქართველოსში თვითონ შეკვეთიდან ქარუს საკომისიო არის დაახლოებით 23 დოლარი. ხოლო მომხმარებლის acquisition-ი მიჯდება დაახლოებით 10-11 დოლარი.
მიუხედავად იმისა, რომ lifetime value მომხმარებლის გაცილებით დიდი მაქვს და ერთ პირველივე შეკვეთაზე მომხმარებელი რაც მიჯდება, იმაზე მეც ვიღებ. გაცილებით უკეთესი ციფრები მექნება ნიუ-იორკში და რატომ ფიქრობ ახლა კონკრეტულად ნიუ-იორკს? იმიტომ რომ სატრანსპორტო თვალსაზრისით ქაოსია იქ, მანქანები კერძო ხელოსნებთან კეთდება ძირითადად და ასეთი მაღალი ამერიკაში მანქანების საშუალო ასაკი არასოდეს ყოფილა. ეს გამოიწვია იმან, რომ მილენიალები ფულს უფრო ხარჯავენ მოგზაურობაში და სხვა რაღაცეებში, ახალ მანქანებს აღარ ყიდულობენ, ასევე კორონას გამო მიწოდების პრობლემა ახალი მანქანების და კრიზისმაც ის გამოიწვია, რომ ადამიანები ძველ მანქანებში ტოვებენ. შესაბამისად, ამ მანქანებს ვარანტი უკვე გასული აქვთ და ჩვენი პირდაპირი მომხმარებელი არის 24-დან 45-მდე ადამიანები, რომელსაც ყავს ვარანტი ამოწურული მანქანა. ამასთან აღმოვაჩინე ძალიან სასაცილო ფაქტი, რაზეც ამერიკელი ჩემი ნაცნობი შემეკამათა, რომ ამერიკელების მანქანები გაცილებით უდგომარეობაშია ვიდრე ქართველების რა, საშუალო სტატისტიკურ. აი Uber-ში რო ჯდებოდი, მეგონა რომ დაიშლებოდა ის მანქანა რა. კიდე ერთი გარემოება არის იქ, რომ იმის გამო, რომ მოძრაობა ძალიან რთულია, დიდია სხვაობა სერვისის ფიებს შორის, მანჰეტენთან ახლოს მყოფ გარაჟებსა და შორსდგობ გარაჟებს შორის. ამიტომ შეგიძლია გადმოიყვანო იაფი, სადაც არის იქ გააკეთო და მერე დააბრუნო უკვე. ეს კიდე ერთი გარემოებაა. კიდე ერთი გარემოება არის ის, რომ დრო ქარუს თავარი გარემოება, რომ ადამიანს უჭირდება, რომ პლანეტაზე იცოცხლოს და ამის უჭირდება წყალი. ქარუს ამისთვის უჭირდება, რომ დრო ღირდეს ადამიანების ძვირი იმ ბაზაზე, სადაც შედის. და ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებულია დრო იქ და ეკონომიკა მარტივია, დაბალფასად შეფასებული ადამიანები, მაღალფასად შეფასებულ ადამიანებს ემსახურებიან უხეშად, რომ ვთქვათ, რაც უნდა ამინდა იმაზე გამომდინარე. ამის გათვალისწინებით, როგორი გაქვთ ბაზარზე შესვლის სტრატეგია? რამე ეს უკვე გაქვთ მონაზე გაკეთებული go to market-ისთვის რას აღწევთ? კი ბატონო, საქართველოსი კარგად ვისწავლე ეს ბიზნესი, როგორ მუშაობს, როგორ რეაგირებს სხვადასხვა რაღაცეებზე და ამის მერე გადავწყვეტე გლობალიზაცია, მაგიტოა რომ მეოთხე წელი დაიწყო და ახლა ვფიქრობ სხვა ბაზარზე გასვლას. დღეს მე ვიცი, რა მუშაობს ბრენდევიანესე, რა მუშაობს ტრასტისევიანესე, რა მუშაობს კონვერსიაზე. ეს ყველაფერი დეტალურად ვიცი. და ვიცი თუ როგორი მარკეტინგული აქტივობებით უნდა შევიდე ახალ ბაზარზე. ჯერ რა არის საჭირო, მერე რა არის საჭირო, მერე რა არის საჭირო, ეს ვიცი. ამიტომ ვფიქრობ, რომ ახლა შემიძლია და მაქვს ცოდნა საკმარისი, რომ ახალი ბაზარი განვავითარო. და რა დაждდებოდა შენი აზრით ხო ეს იმ პროგრამის დაწერა 0-დან, ესე იგი ნუ სკრეჩიდან რომ დაიწყოთ მაგის დაწერა პროგრამის? დიახ. ბოლომდე. რა დაждდებოდა მაგის დაწერა? ჩვენი ახალი პროდუქტის დაწერა დაახლოებით, აი ხა თავიდან რო დაიწყოთ, დაახლოებით დაждდება 40-50000 დოლარი პროდუქტი, უბრალოდ პროდუქტი რო გააკეთო. ჩვენ დაგვიჯდა დაახლოებით 60000 ლარი და 40000 დოლარი. ესე იგი, თქვენ აფასებთ ვთქვათ 40000-50000 დოლარს, ესე იგი 150000 ლარის დურებულების პროგრამას აფასებ 14 მილიონ ლარად. არა, მე პროგრამას საერთოდ არაფრად არ ვაფასებ. პროგრამა გააკეთე და იდოს თავისთვის, არაფერს არ აკეთებს. ან თქვენ გამოცდილებას აფასებთ, ან თქვენ პროგრამას აფასებთ, იმიტომ რომ თქვენ პროგრამას და გამოცდილებას აფასებთ 14 მილიონ ლარად. რა საფასებს უნდა გითხრათ, ორი გაგვიჭირდება რამეზე რო ვიფიქროთ, ხო? მე დღეს ამ წილის ღირებულებას ვაფასებ იმით, რას დავწერ მომავალში მაგის დღევანდელი ღირებულებით. მე ვფიქრობ, ეს ბიზნესი რო შევხედოთ, იქნება ბინომური შედეგის მაჩვენებელი. ან იქნება 1.0-ში, კაი მოკვე 20-ში. მე ვფიქრობ, რომ პირველივე წელს ამერიკაში შესვლის მერე დავწერ 2 მილიონ დოლარს შემოსავალში იმ სტატისტიკური შეკვეთების რაოდენობის გათვალისწინებით, რაც ქონდა საქართველოში, პირდაპირ რო გადავიტანო ამერიკაში რა იქნება, საშუალო ჩეკი გადავთარგმნო და ჩემი საქართველოში რა შედეგიც ჰქონდა, ეგ გადავამრავლო სამჯერ მიუხედავად იმისა, რომ 50 ჯერ დიდია ის ბაზარი. შემოსავალი შარშან საქართველოშიც დაწერე 300000 და გასავალი იყო 420 და 2 მილიონი რო იქნება ნიუ-იორკში შემოსავალი პირველივე წელს, ხარჯი რა იქნება, აი ფიქრია ამაზე. მაგიტომ გითხარით, რომ ეს ფული დამჭირდება, ეს იქნება ჩემი 6 თვის რანვეი დაახლოებით, ეს დამჭირდება ვალიდაციისთვის. მე ამ ფულით ბიზნესს ვერ ავაშენებ, მე რე იქ კიდე დამატებით ინვესტიციები უნდა მოვიდეს. 750000 ლარი და შენ ახსენე რომ რაუნდს ხსნით. რაუნდს ხსნი, კი ბატონო. და რა ზომის? 4.7 მილიონი დოლარი დაგჭირდება, ასე ვფიქრობ მე, პირველ, ანუ ამ რაუნდის ინვესტიციად, მას შემდეგ რაც ამ ვალიდაციას გავატარებ ბაზარს. უბრალოდ ნი თქვი 4.7 მილიონი დოლარი. ოღონდ ეს მას შემდეგ რაც ვალიდაციას გავატარებ ბაზარზე და ვაჩვენებ, რომ შეკვეთების მოტანა შემიძლია და მუშაო ფიქრ. Ну, პროდუქტზე უნდა აღნიშნო მეც, რომ არაერთხელ გამომიყენებია და მართლა მე მგონი რაც გავიგე და რაც შეიქმნა იმის მერე, მე აღარ ყოფილვარ მანქანის ხელოსანთან, არც მე არც
ჩემი ოჯახის არზერი წევრი, ამიტომ ამ იმას ვიტყვი, რომ ის დისკომფორტი სრულად კომფორტით ჩაანაცვლა მართლა და ნუ ამისთვის ჩემგან ძალიან დიდი კომპლიმენტი. ერთი მე რაც დანაკლისი რაც მაქვს არის აი ამ ბიზნესის ვალიდაციაზე, რასაც საუბრობთ. აი ეს ვალიდაციის პროცესი ცოტა ნათელი თუ არ იქნა, იმიტომ 750,000 ლარი რას ემსახურება? ანუ ჩემი იდეა რომ დავაფიქსიროთ, მე მგონი იდეა როგორც იდეა კარგია, ოღონ იდეა და არა ბიზნესი. ჩემი აზრით ეს ბიზნესი რაც საქართველოში გამოსტადეთ, ეს არ ეხება სულ ამერიკაში ან სხვა ქვეყანაში რაც შესაძლებელია და რაც არსებობს. და მაგიტომ მე მგონი არ 750 შეიძლება 5 მილიონი როგორც თქვი ან 4-5 მილიონი გეყოს. და ამ ეტაპზე ჩვენ გვთავაზობ ისეთ ღირებულებას, რომ ჩვენთვის პირადად აზრი არ აქვს ამ ინვესტიციას და მაგიტომ ვერ გამოყოლებ. ასკები, მადლობა დიდი. ეხლა ეს ოფერი ნამდვილად ისეთია, რომ ამ ფორმატში ძალიან რთულია ამ ხელშეკრულებაზე წასვლა, იმიტომ რომ 5%-ში 750,000-ის გადახდა, ანუ 15 მილიონიანი ვალუეიშენის შეფასების, ასე ვთქვათ, ერთი პატარა მოკლე შეხვედრის შედეგად გააზრება ძალიან რთულია, გესმით, ხო? დიდი მადლობა, მე ვერ გამოყვები. აღარ მინდა ეხლა ბევრი ვისაუბროთ, კიდე არგუმენტაცია გითხრა, დიდი მადლობა, რომ გაგვიზრდით. მადლობა დიდი. დროებით. კარგად. კარგად ზანდებოდეთ ნახვამდეს. არგი კი იყო ძალიან სხვადასხვა, ძალიან მაგარი გამოცდილება იყო. ის მივიღე დაახლოებით, რასაც ველოდი რომ იქნებოდა. გამწურეს კითხვებით. ძალიან სასიამოვნო იყო ეს საუბარი, იმიტომ რომ ბევრი ისეთი კითხვა დამისვეს, რასაც მსგავსი ადამიანები ბევრს დამისვამენ და ეხლა უფრო მეტად ვიცი რა კითხვები ძამა და რაზე უნდა უპასუხო მომავალში. ცესხი დამწყები ბიზნესებისთვის. ქსელი, რომელთან ერთადაც საყვარელი საქმე გლობალურ სენსაციად იქცევა. ვიზა, ცირე და საშუალო ბიზნესის მხარდამჭერი. საქართველოს ბანკი ბიზნესი და ვიზა. Shark Tank საქართველოს გენერალური სპონსორები. ხო, ხა რო შემოვიდნენ და თქვენო გეთანხმებით 50%-ზე უარსეთ, ხო? ეს არ ნიყ არ მიყვინოს, ოღონდ მე წეს. ორი ამბავი მაქვს, ერთი კარგი, ერთი ცუდი. და იმდა ვსოიქნები მათა ვაჭრობ. ილია, რა სიტული? ჩემი მთავარი მოტივი არის, რომ შარკები ახლიდან გავიცნო. დამიზნებას როგორ ახდენთ? აი ესე ივლისი და ეს ხუთი არის. ეხა ვიდეო რო იყოს ვახტანგურად დავლებდით, მაგრამ აი მივაჭახოთ, ხო? ათი პროცენტი რატო შეაფასე 80,000-ად შეგელია? იმიტომ რომ ვიცოდი რომ მომიმატებდით და ბატონ მარტივს. საუკეთესო ბანკი მცირე და საშუალო ბიზნესისთვის. ქსელი, რომელიც წლის წარმოდგენას ბიზნესზე. ვიზა, მცირე და საშუალო ბიზნესის მხარდამჭერი. საქართველოს ბანკი ბიზნესი და ვიზა. Shark Tank საქართველოს გენერალური სპონსორები. გადაცემის პარტნიორია ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტი.